ჩვენ უყურებთ კურიერ 900-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მკვლელობა, რომელსაც არათუ მსჯავრდებული, არამედ ამუხრით ბრალდებულიც კი არ ყავს. არა და დანაშაული ნორიოს სამხედრო ნაწილში ერთი წლის წინ მოხდა. საქმეში დევს აღიარებითი ჩვენებას, თუმცა რიგიტი ჯიმშელაშვილის მკვლელობაზე ამდრომდე პასუხისგებელი არავინ არა. რეალურად საქმე შეიძლება დანაშაულის დაფარვამდეც კი მივიდეს. სამხედრო პოლიციის მაღალჩინოსნებით პროკურატურა დაინტერესდა. ჩემს მარტო წინი კი არა, ფეთები ჩაბეჟილი ხონდო. რიგიტი ჯიმშერაშვილის მკვლელობის საქმის გამოძიება ერთწლიანი გაჭიანურების შემდეგ ახალ ფაზაში გადადის. პროკურატურა სამხედრო მოსამსახურეების გარდა ახალგაზრდა მამაკაცის მკვლელობის დეტალებში სამხედრო პოლიციის მაღალჩინოსნების კავშირს არკვევს. ვინ და რატომ დამალა სიმართლე? გამოძიება სამხედრო პოლიციის ქვემო ქართლის სამმართველოს უფროსის მოადგილით გიორგი გაგნიძით დაინტერესდა. გაგნიძის დანაშაულთან შემხებლობაზე საუბრობენ კონკრეტული მოწმეები, რომლებიც გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებებში აღწერენ, რომ სამხედრო პოლიციის მაღალჩინოსანმა ყველაფერი იცოდა, მაგრამ შესაბამისი რეაგირება არ მოუხდენია. საავადმყოფოში ვეკითხე გიორგი გაგნიძეს, თუ რა ხდებოდა სერგო ჯიმშერაშვილის ცემის საქმესთან დაკავშირებით. მიპასუხა, რომ პირადად ნახა ნაცემი სერგო, რომელიც კარგად იყო ნაცემი. გვითხრა, რომ ის ამ საქმეს რეაგირების გარეშე არ დატოვებდა. მართალია, ეს დანაშაული კრიმინალური პოლიციის ქვემდებარეაო, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ, რომ დამნაშავეები დაისაჯონო. საპირისპირო სამტკიცებს გიორგი გაგნიძე, უკვე 4 თვეა ის სამხედრო პოლიციის თანამშრომელი აღარაა. კურიერთან წვება, რომ გადაწყვეტილება პირადად მიიღო და ეს ნორიოს სკანდალს არ უკავშირდება. დაახლოებით 1-4 თვეა, რაც წამოვედი თავდაცვის სამინისტროდან, ნორიოს ფაქტთან დაკავშირებით არაფერი. პირადი პატაკის საფუძველზე ვარ წამოსული. სამხედრო მაღალჩინოსანი საკუთარ ჩვენებაში ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ვალდებული იყო გაერკვია რა მოხდა. ამავე ჩვენების მიხედვით კი ადასტურებს, რომ არავისთვის არაფერი უთქვამს, რადგან დანაშაულის ნიშნები ვერ დაინახა. თქვენ როგორც სამხედრო პოლიციის თანამშრომელი ვალდებული იყავით თუ არა გაგერკვიათ მიზეზი? რომ მევალებოდა, სწორედ ამიტომ მივედი ჰოსპიტალში. ბატალიონის მეთაურმა მითხრა, რომ ნასვამი იყო და წაიქცა. არავისთვის არ მიცნობებია, რადგან დანაშაულის ნიშნები არ იკვეთებოდა. ნორიოში მომხდარ დაპირისპირებაზე სამხედრო ირაკლის სამხარაძემ აღიარა, რომ სერგო ჯიმშერაშვილს შხუბის დროს დაარტყა, რამაც რიგითის ჯანმრთელობის მდგომარეობა დაამძიმა და შედეგი ფატალური დადგა. აღიარებითი ჩვენების მიუხედავად პროკურატურა ვადებში ვერ ჩაეტია. დანაშაული ვერ დაუმტკიცეს და მთავარი ბრალდებული ახლა თავისუფლებაშია. მერვე თვეა გამოშვებულია უკვე. ცხრა თვეში ვერ მოხერხდაო და რა თქმა უნდა, საჯულების არჩევამ გაწერა თვეები. ამასობაში ცხრა თვეზე გავიდა. ეხლა კიდე გარეთ არის. ერთეები ხო ეთლება მაგას? ეთლება. განაჩენს ელოდებიანი სამხედროებიც, რომლებიც დანაშაულის შეუტყობინებლობისთვის დააკავეს. 4-ვე მათგანს ერთი პოზიცია აქვს. სამხედრო პოლიცია მომხდარის დღიდანვე ყველაფერი იცოდა და გამოძიებაც წორგზაზე თავიდანვე უნდა დამდგარიყო. რო დაარტყა იმ ბიჭმა, მე ამანაც დაარტყა, შეაგინა, შეუგინებია, იმას თავში ჩაურტყია, ნასვამს წიხლი ჩაარტყა თუ ხელი ჩაარტყა, რა ვიცი ახლა. წაიქცა და დაარტყა თავიო, დაარტყა, იქ სხვა არაფერი არ მომხდარა. ჯიმშერაშვილების ოჯახისთვის სიმართლის ძიებაში დრო უშედეგოდ გადის. საქმის განხილვები სასამართლოში ისევ თავიდან იწყება. რეალობა კი არ იცვლება, მოკლულ სამხედროზე პასუხს არავინ აგებს. 31 წლის სერგო ჯიმშერაშვილს 25 მაისს ნორიოში მისივე სამხედრო ნაწილის ჯარისკაცმა თავში ჩაარტყა, რის გამოც სამთვიანი კომის შემდეგ ახალგაზრდა მამაკაცი გარდაიცვალა.